I am Major Papashvili and I will present you training area of the end. All training is manifested launch engineering platform and to do this, Red Forces use all methods in a distance range from 25 meters, aviation and supply support. To see better what kind of output. That's right. The enemy will try to ignore the installation of the state of the blues to make their way to organize mass acts of defense. Enemy task organization. Aviation systems are switchable between Georgian and English. The agreement is similar. ინსტრუქტორის ერთი ხაჩიაშვილი პატარა მინისტრ წარმოგიდგა ცხვი კალიბრი აშვიაფა ლურჩანთა პარალონი დაძილე თომარა რომლის დანიშნულება არის დაძვასვაში მოწინააღმდეგე მინისტრ see you next week forces are very impressive lived up to their reputation დღეს ჩვენ ვიხილეთ მეოთხე ბრიგადის ერთ-ერთი დანაყოფის საჩვენებელი წრტნა რადგანაც გამოყენებული იყო თითქმის ყველა საშუალება, ყველა საშუალება გარდა ამისა. სწავლებაში მონაწილეობდნენ საჰაერო ძალები, მონაწილეობდნენ საარტილერიო ძალები. მოკლედ ჩატარდა კომბინირებული წვრთნა. წვრთნას ესწრებოდა ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე. როგორც მოგეხსენებათ, ამჟამად მიმდინარეობს ნატოსთან ერთობლივი წვრთნისა და შეფასების ცენტრისთვის შესაბამისი ადგილის მოძიება. და ნუ ეს პროცესი გრძელდება. მათ შორის ვაზიანი არის ერთ-ერთი ადგილი, სადაც შეიძლება ასეთი ცენტრი გაიხსნას. And just confirms what ჩემზე დიდი შტაბი ჭიდილება მოახდინა ვაზიანის პოლიგონზე საქართველოს შეიარაღებული ძალების მიერ გამართულმა სწავლებამ, სადაც კარგად გამოჩნდა ქართველი ჯარისკაცების პროფესიული უნარჩვევები. დიდი ხანია ნატოსა და ამერიკელი სარდლებისგან მესმის, რომ ქართველი ჯარისკაცები საუკეთესო სამხედრო მოსამსახურეები არიან. დღეს მეც ვადასტურებ ამას. ქართველი სამხედროები ავღანეთის მისიაში მათ ზედაკისრებულ მოვალეობას უმაღლეს დონეზე ასრულებენ. ვაზიანის პოლიგონს მომავლისთვის შესანიშნავი პოტენციალი გააჩნია. შესაძლოა ეს ადგილი ნატო საქართველოს ერთობლივი წვრთნისა და შეფასების ცენტრის ერთ-ერთი ლოკაციად განვიხილოთ. ნატოს შემაფასებელთა ჯგუფი სავარაუდოდ მომავალ თვეში უკვე ადგილზე გაეცნობა ამ პოლიგონის შესაძლებლობებს. მაგრამ მე როგორც არა ექსპერტმა შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად დიდი შტაბის ჯგუფების ქვეშ ვარ. იყო ძირითადად ასეულო ტაქტიკური ჯგუფის სწავლება, თუმცა ჩართული და მოზიდული იყო ყველა კომპონენტი შეღებძავს, ყველა კომპონენტი საჰაერო, საარტილერიო. ჩემის აზრით განხორციელდა საკმაოდ წარმატებით და კარგია, რომ სტუმრებსაც მოეწონათ აღნიშნული სწავლება.